სოფლის კრობაზე რო ვიღავ ამოსული და სოციალური მომეხსნა რო ვიღავ და ვინ არის ხოლმე? მამაგულაშვილი, ციცი. მამაგულაშვილი ციცი, ნო. რაღაც უცხოა დაუწერია? თუ ისე და ისე მაგრა. ხა? და მაგრა. პროგრამაში სოციალური მაგრა. ერთი ერთი თხოვნა არის, და ტელეფონის ახმოჩა უცხო თანიბოს და სულ 41 საათი გვაქვს თათრიდან პასუხოთ მოიწვია. ეხლა საზღვრისპირა სოფლებიდან ვინცა ვართ წმუნებულები ამ 6 თვის განმავლობაში, უახლოეს 6 თვის განმავლობაში, ვისაც მოეხსნა სოციალური უნდა გამიკეთოთ სია. ვის მოეხსნა სოციალური სიები უნდა გამიკეთოთ და რა მიზეზი? ყველა ხო, მიზეზიც რა თქმა უნდა, და ყველა ოჯახში, რომელ ოჯახსაც გააკეთებთ, ჩამოძებთ, თქვა, არის ვინმეის მამაგულაშვილის ქალბატონი, სახელდა გორი, პირადად დაათვალიერეთ ის ოჯახი. პირადად დაათვალიერეთ ის ოჯახი. ეხლა იმას მინისტრი იყო ჩამოგზავნილი ატოში. და გვითხრა, რომ საზღვრისპირა სოფლებზე სუსხვანაირი კრიტერიუმი უნდა იყოს სოციალური მიღებისაო რა. სოციალურების დანიშნულისა. აქედან გამომდინარე, უთხარი ხალხს მიეხსნა მეტი გაგებულები დარჩა. უნდა სიები გამიკეთოთ, უნდა დამიკავშირდებიან მე, ეს სიები უნდა გავაკეთოთ. ხო, სამ 4 შაბათისთვის. 4 შაბათ, 5 შაბათისთვის მაინც უნდა გავაკეთოთ. აი დღესვე, დღესვე. ერთი წუთი ახლა რო პარალელურად ლაპარაკობ რა არის. ვაკეთეთ ის ჩადით ეგრე სოციალურ შეებს, მონაცემები ამოაგებინეთ ყოველთვის შეფერზე. და ვინც იცი პრო ახლა უმრავლესობას თქვენაც ვინ არის გაჭირებული და ვინ არის გაჭირებული. თუნდაც უყოლა ოჯახში, ვისაც მოიცა, ბევრი არ უნდა იყოს მე. და შეიძლება დიდი სოფლები რაც არის, დიდი ცოტა გაუჭირდეს, მაგრამ მაგრამ პრინციპში თემა ფორმაციო დღეს კარელელები რამოდენიმე ოჯახი ვისაც მოიცა. ნუ მოყოლას გამოთქვი, რას და რას მოიყოლა, რა შეიძლება საჩვენ ჭირდა. დიგაცებში მოთა უთუჯვეზე მეტი რაღაცა ჩვენ მოიცეს და არის ეს გულის ტკივილი და გულის თომა არის ხალხისა, მაგრამ მე ვიძახი საშუალოდ საზღვრისპირა სოფლებზე ვიძახი. საზღვრისპირა სოფლებზე ვიძახი ამას. საზღვრისპირა სოფლებზე, იმიტომ მინისტრია დაინტერესებული არ საკითხი. და განაჩენი ხა საზღვრისპირა სოფლების გარდა ვინც არიან, თუმინდათ როგორც ადრე გავაკეთეთ სიები მართლა, მაგრამ ყველა ოჯახი უნდა იცოდეთ თქვენ თვითონ. ყველა ოჯახი უნდა იცოდეთ თქვენ თვითონ, რომ შუამდგომლო გავაკეთეთ. ისე თუ არ გეცოდინე მათ ოჯახი საზღვრისპირა სოფლების გარდა. არც ერთ იმაზე არ გავაკეთებ შუამდგომლოს, იმიტომ ვაგზავნით ამობურ რაღაცებს, დოკუმენტაციას იქიდან მოგდის მიდიან და სხვა სიტუაცია მოგდის იქიდან. სადაც შეხვალ თქვენ წმუნებულები და ნახავთ რომ მართლა გაჭირებულები არიან და სოციალურად დაუცველები არიან, კიბატონ, არ არის პრობლემა. უნდა ჯანდაცვის სამინისტროში გავაკეთებ იმის შუამდგომლოს, მაგრამ რომელი ოჯახიც არ გეცოდინებათ, ისეთ ოჯახებს შეიძლება.